ახალი დეტალები მერიის მიერ ფიქტიურად დასაქმებულ პირებზე შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოება თბილსერვის ჯგუფში ფიქტიურად დასაქმებულ ადამიანებს შორის თეატრალური კვარტეტის წევრებიც აღმოჩნდნენ. პროკურატურამ დაადასტურა, რომ გამოვლენილია დანაშაულებრივი სქემა, რომელშიც მომღერლებიც ფიგურირებენ. კომენტარებით თბილისის საკრებულოშიც კეთდება ამ თემას, ჩვენ გამოშვების მსვლელობისას დაუბრუნდებით და თბილისის საკრებულოდან პირდაპირ ჩართვას შემოგთავაზებთ. ახლა კი დღის სხვა მოვლენები. ვანო მერაბიშვილი Facebook-ის გვერდზე განცხადებას ავრცელებს. ნაციონალური მოძრაობის გენერალური მდივანი წერს, რომ საქართველოს ხელისუფლებამ ციხიდან გამოუშვა ექსტრემისტი ჩახალიანი და პარალელურად იწყებს დევნას ყველა იმ პირის წინააღმდეგ, ვინც ახალქალაქში გაანეიტრალა სეპარატიზმის საფრთხე და გააძლიერა საქართველოს სახელმწიფოებრიობა. მერაბიშვილის განცხადებით, ყველა ღონისძიება, რაც სამცხე-ჯავახეთში უკანასკნელ წლებში ხორციელდებოდა, მასთან იყო შეთანხმებული და ის პირადად არის მზად პასუხი აგოს ამ ქმედებებზე. თუბიძინა ივანიშვილის მიზანი არ არის სახელმწიფო ინსტიტუტების დანგრევა და პოლიციის დისკრედიტაცია, მოუწოდებ დაანებოს თავი რიგით პოლიციელებზე ზეწოლას. თუ საქართველოს ახალ მთავრობას სურს გაიგოს, რა ღონისძიებები გატარდა აღნიშნულ რეგიონში სეპარატიზმის საფრთხის გასანეიტრალებლად, ეს მხოლოდ ჩემი დაკითხვით არის შესაძლებელი. მე და ჩემი მეგობრები კვლავ გავაგრძელებთ საქართველოში და სამცხე-ჯავახეთში სახელმწიფოებრიობის გაძლიერებას და ივანიშვილი თავისი ანტისახელმწიფოებრივი ქმედებებით ამას ხელს ვერ შეუშლის, წერს ვანო მერაბიშვილი.